ავტორი, რომელიც უკვე წარმოგიდგინეთ, მაია ენჯელოუს ავტობიოგრაფიული რომანია. წიგნი იწყება 3 წლის მაიასა და მისი ძმის ჩასვლის ტემპში, სადაც მათი ბებია ცხოვრობდა და აღწერს პოეტის ცხოვრებას 16 წლამდე, როდესაც ენჯელოუ დედა ხდება. ნაწარმოები მოგვითხრობს თუ როგორ იპოვა საკუთარი თავი და ადგილი ავტორმა. ეს რას ნიშნავს? თქვენ მოგეხსენებათ ძალიან ბევრმა იცით რასიზმი რას ნიშნავს ყველა სფეროში, ყველგან ადამიანურად თუ ყველანაირად დაბლოკილი იყო ფერადკანიანი ადამიანი. ერთ-ერთი რაც ამ წიგნში არის მძიმე, როდესაც მაია იყო 8 წლის, დედის შეყვარებულმა გააუპატიურა. სასამართლოზე მას არ იყო ძალა და გამბედაობა, უფრო მეტი ეთქვა და რა თქმა უნდა დამნაშავე გამოუშვეს, იმიტომ რომ ადვოკატმა იკოჩაღა. ეს ერთ-ერთი უმძიმესი ამბავია და აქ ერთ-ერთ მომენტში ის წერს, რომ აღმოჩნდებოდა, რომ თავად ღმერთსაც კი ვეჯავრებოდით და დაედგინა, რომ აწდა მარადის და უკანსანდა მხოლოდ ხის მჭრელი და წყლის მზიდავნე უნდა ყოფილიყავით. არც ვსუნთქავდით და არც ვიმედოვნებდით, უბრალოდ ველოდით. ძალიან რთული იყო, ის იყო ძალიან ნიჭიერი, ერთი კლასით მაღლა სწავლობდა, რა თქმა უნდა, და სადაც კარი შეაღო ყველგან დაუკეტეს, მან სურდოდა რომ ემუშავა ტრამვაიზე და იქ უთხრა, დედამისმა უთხრა, რომ შეუძლებელია იქ ფერადკანიანს არ აიყვანენო, თუმცა мотиваციისთვის დედა იყო ყველაზე კარგი მოტივატორი, იმდენად კარგად გადმოცემული აქ ეს ურთიერთობები ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან საინტერესო არის. დედას უთხრა, რომ ტრამვაიში მინდა ვმუშაო, ლურჯი უნიფორმა მინდაო ჩავიცვაო და ძალიან კარგიო, მარცხე ადამიანს საუკეთესო გამოცდილებას აძლევს, მიზნის მისაღწევად უკან არაფერზე დაიხიო. ბევრჯერ ვითქვა შენთვის არ გამომდის იგივეა, რაც ფეხებზე მკიდია. ორივე ერთნაირად სამარცხვინოა. აუცილებლად წაიკითხეთ, თქვენ დარჩებით ძალიან კმაყოფილები.